ევროპულმა პლატფორმამ დემოკრატიული არჩევნებისთვის 4 ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით კრიტიკული დასკვნა გამოაქვეყნა, თუმცა დასკვნაში კონკრეტული არგუმენტები არ არის. ამ ანგარიშის ავტორი პლატფორმის წევრია ისფედი, რომლის სახელსაც პივიტის გაყალბება უკავშირდება. ბეგი ნარსავიძე მუშაობს თემაზე და ის პირდაპირ ეთერში გვერდება. სიყალბეზე ვერ ისაუბრებს პლატფორმა, რომლის წევრიც არის პარალელური დათვლის შედეგების გამყალბებელი სამართლიანი არჩევნები. ასეთია მმართველი გუნდის და ხალხის ძალის წევრების შეფასება იმ ანგარიშზე, რომელიც ევროპულმა პლატფორმამ დემოკრატიული არჩევნებისთვის გამოაქვეყნა. ეს ანგარიში მოიცავს 4 ოქტომბერთან დაკავშირებულ დასკვნას და არის არგუმენტების გარეშე კონკრეტული საკითხები გაკრიტიკებული, მათ შორის აქცენტი არის გაკეთებული ეუთოოდირის სადამკვირვებლო მისიაზე, თითქოს მისიას არასაკმარისი დროით ადრე გაეგზავნა მოწვევა. მაყურებელს კი ახსოვს, რომ იგივე დროის შუალედში ეუთოოდირის სადამკვირვებლო მისია ჩავიდა ჩეხეთში არჩევნებზე დასაკვირვებლად, თუმცა საქართველოში ჩამოსვლაზე უარი განაცხადეს. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ანგარიშში გამოიყენება სპეკულაციების მიზნით, ეხება საერთაშორისო დამკვირვებლებს, თითქოს არჩევნებზე დაკვირვება განხორციელდა არა სათანადოდ, თუმცა აქაც ცნობილია, რომ 28 საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაცია აკვირდებოდა 4 ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნებს. მმართველ გუნდში აცხადებენ, რომ ეს ანგარიში რეალობას აცდენილია, თუმცა თუ გავითვალისწინებთ პლატფორმის წევრ სამართლიან არჩევნებს და ამ ორგანიზაციის წარსულ საქმიანობას, ამ დასკვნის შინაარსის სახელმწიფო გუნდს აღარ აკვირვებს. როცა სიყალბეზე საუბრობს ის ორგანიზაცია, რომლის წევრიც არის პარალელური დათვლის გამყალბებელი, ეს უკვე არის თავის თავში წინააღმდეგობა და ცინიზმი. არის რაღაც 10 ორგანიზაციის გაერთიანება, ისვედის მსგავსი საარჩევნო თაღლითების და ახლა თაღლითი ორგანიზაცია გეყოლება წევრად. იმათ სიტყვას ფასი რა თქმა უნდა არ აქვს. ვინც საპარლამენტო არჩევნების დროს პირდაპირ ისვედის გაყალბებაში მიიღეს მონაწილეობა. ხო, რა გიკვირთ, რომ ამ ტიპის დასკვნას დებს? რა თქმა უნდა, რეალობას არის აცდენილი და არანაირ სიმართლეს არ შეესაბამება. სიმართლე არის ის, რომ ქვეყნის მოსახლეობამ კიდევ ერთხელ უთხრა არა მოძალადეებს, კიდევ ერთხელ უთხრა არა აგენტურას ქვეყანაში და ქვეყნის მტრებს გარედან. უნდა შევახსენოთ ყველას, რომ ისფედი სწორედ ის ორგანიზაციაა, ვინც ძალიან დიდი როლი ითამაშა ანტაგონიზმის გაღვივებაში და დაპირისპირების ორგანიზებაში, მაშინ, როდესაც 2020 წელს გამოგვეყნა ფეიქ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს არჩევნებში პარალელური დათვლით გამოვლინდა დიდი შეუსაბამობა და უზუსტობა. ახლა ახალ შეტევაზე არიან გადმოსულები. გარკვეულწილად გადაფარვა უნდათ იმ სერიოზული დანაშაულისა, რომელიც ქვეყნის წინაშე ჩაედინეს და რასაკვირველია არ უნდათ რომ შენელდეს ეს ექსტრემისტული პროცესი, რომელიც მათი დახმარებით ნაცმოძრაობის მიერ არის განვითარებული. ეს ორგანიზაციები ხშირ შემთხვევაში არიან შემჩნეული ტყუილში და დეზინფორმაციის გავრცელებაში. ის ფაქტი თუ რომ დამკვირვებლები იყვნენ საქართველოში და დადებითად შეაფასეს როგორც გარემო, ასევე თვითონ არჩევნების მიმდინარეობის პროცესი, ეს უბრალოდ მხოლოდ და მხოლოდ იმას ადასტურებს, რომ არჩევნები ჩატარდა მაღალ დონეზე საქართველოში. ხოლო ეუთოოდირის დამკვირვებლების მისიის არ ჩამოსვლა ემსახურებოდა მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ მათ შესაძლებლობა ჰქონოდათ შემდგომ დეზინფორმაციული და მანიპულაციური განცხადებები გაევრცელებინათ. ერთდროულად მივმართეთ ჩვენ და ჩეხეთმა. ჩეხეთში იყვნენ ჩასულები, საქართველოში არ ჩამოვიდნენ. პლატფორმის წევრი არის სამართლიანი არჩევნები, რომლის სახელთან არის დაკავშირებული 2020 წელს საპარლამენტო არჩევნებზე პარალელური დათვლის შედეგების გაყალბება. 2024 წელს კი ეს მონაცემი არ გამოაქვეყნეს, რადგან ემთხვეოდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებს, რაც სამართლიანი არჩევნების სახელით მოქმედი ორგანიზაციის პოლიტიკურ დღის წესრიგს ეწინააღმდეგებოდა.